მოგესალმებით ყველას, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ქართულ ცეკვაზეცაც მოდიან, ბავშვი შემოყავთ სტუდიაში, რა თქმა უნდა ამას არ აქცევენ დიდ ყურადღებას. უნდა იყოს, იმიტომ რომ საკუთარი შვილი ძალიან მნიშვნელოვანია და ძვირფასია ყველასთვის. მაგრამ ეს არ უნდა იყოს მარტო რაღაცა ცალკე ცარიელი ფურცელი ან ხელმოწერილი რაღაც ბეჭე დარტყმული იმისათვის, რომ ცეკვაზე იაროს. ახლა მაგალითად ყველა ქორეოგრაფმა იცის, რომ ახლა ვაგანოვა სასწავლებელში რუსეთში ბავშვები ესა შემოდიან სასწავლებელში მისაღებად. ახლა აქ ესეთ რაღაც არ მოხდება, მაგრამ ბალეტში არის ესეთი წესი, როდესაც გახდიან ტანზე, ნახავენ ბავშვი, აფასებენ, იქ ექიმები ზიან, სერიოზული ქორეოგრაფები ზიან, ჩამოწერენ ისეთ კითხვარებს, რა შეუძლია, რა არ შეუძლია, რამე პრობლემა ხო არა აქვს წლიდან წლამდე, თვიდან თვემდე, ექვს თვეში ერთხელ გამოკითხავენ ყველაფერს, შეამოწმებენ სიმაღლიდან დაწყებული, სიგამხდი რა დამთავრებული, ყველაფერს ჩამოწერენ და მე შემდეგ გადაანაწილებენ, ის იქნება ამ კლასში თუ არ იქნება, ხო? მე ეს იქნება შესარჩევი ეტაპი აქვს გასავლელი ბავშვს, აი თავიდან რომ შემოდნენ შემოწერებას. შემოწერა ხა ჯავრიშული გამახსენდა. გავრიბიო, მამაშიც გავრიბიო, ეს შემოწერა. და სტუდენტი მოწდებოდა თავიდან. მაგრამ როგორი სერიოზული სახით შემოდიან ბავშვებიც, აი ხა ბავშვები არიან ძალიან პატარები, დგანა ხაზა, ხა რუსული სკოლა, უკრაინული სკოლა და ეს არის კაცრი სკოლა. ქართული სკოლა, კავკასიური ქართული ცეკვების სკოლა არ არის. აი ახლა დღეს ამ ეტაპზე. შეიძლება თქვენ მოესწარით ძველი თაობა, მაგრამ დღეს ეს არ არის. ჩაცმულობა სხვა. აი ძველი კადრები რომ ნახოთ, ის ჩაცმულობა რაც იყო, თეთრი ფერის, ვარდისფერი ფერები, ხო რაღაც სხვადასხვა, შავი ფერი, ყველა მეკითხება მშობელი, მაინც ამას რატო უნდა ეცოს ბავშვ შავი? ახლა ამაზე კითხვა რაღაც ისეთი პასუხები ხანდახან არ მაქვს ხოლმე, მაგრამ ახლა ესეთიგურად მიღებული შავი ფერი არ დაგუნდოდით ოკეანის შედეგად? კი, მაგრამ ეს ხო არის მის ახლა მშობელს ამას რო ეუნები, მაგას ეს არ აინტერესებს, იმიტომ რომ აი წარწერა არ ქონდეს და გინდა თუ რა მაინც მოდის წარწერიანი მაიკით და რაღაცა, მაგას კიდე სხვა ის არის. უბრალოდ ახლა ჯანმრთელობის კუთხით აუცილებელია რა. ეხა შენ როგორც ათლეტი არ ხარ და უშო და წახვიდე ივარჯიშო, მიიღო ფიზიკური დატვირთვა, რომელიღაცა ის იქნება რამე ფიტნეს კლუბი ან რაღაცა, შენ ვერ იქნები ათლეტი, ვერ აწევი, იმაზე შეიძლება რაღაც დაგემართოს. და ამიტომ აუცილებელია რაღაცა რეკომენდაციები მიიღო, რჩევები მიიღო. აუ მე ფიქრობ, რომ საჭიროა, მაგრამ ბავშვს სჭირდება ელემენტარული სუნთქვის პრობლემა რო არ ქონდეს, რამე შეუძლია თუ არა ბავშვებთან კონტაქტი, დახურული სივრცეა. თუნდაც არ ჩვენს რიცხვს რაჭირს იმ მომენტში, ასე რომ გადამოწევა მარტო ჩვენს კი არ არის, ის შუბის ის არის. არა, მშობელმა იცის მშობელმა, მაგრამ აი ეს დამოკიდებულება რაც არის ახლა, რამე ხო არ იქნება სიტუაცია, რომ ბავშვმა ეხა კი ყველა ტირის ახლა ხანდახან მოდიან, რომ არიციან მიჩეულები არ არიან რაღაცამ ერთად ანუ დამოუკიდებლად არ არიან თომას მიჩეულები, ისინი ყოველთვის ცდილობენ რომ კლასელებთან, ბაღელებთან ერთად იარონ, ჯერ თავიდან მიაჩვიონ და მერე ცდილობენ რომ იყვნენ შემოჭილი არის რა მაინც ბავშვი თავიდან რა, ბევრი ყოფილა მოსულა ძალიან ლამაზი დახვეწილი მანერით ბავშვი ძელთან დამდგარა, გამიხარებია მეც, მაგრამ როგორც კი აი ტერპეცია თავიწყე, ტირილი დაიწყო, გავარდა ბავშვი დედამის ჩაეხოს, ანუ მაგას თქვენ ვერ გაიგებ და ვერც მშობელი ვერ გაიგებს, უნდა ძალიან რო ატაროს ცეკვაზე, მაგრამ ბავშვს რა უნდა ის არავინ არ იცის რა. ზოგადად ახლა ოდესაც ბავშვებთან გიწევს ურთიერთობა, ხა პედაგოგი თუ ხარ და ქორეოგრაფი, აუცილებლად უნდა იცოდე ქალის და მამაკაცის მოძრაობები. ეს არის 2x2=4. ამას არ უნდა ამდენი მსჯელო. მაგრამ, ოდესაც ბავშვები რაღაც ეტაპზე მივლენ და კონცერტზე გამოვლენ, პროფესიონალის თვალი ყოველთვის დაინახავს, რა თქმა უნდა, მტევანს და აკვირდება, შეხედავს, ოდესაც გოგოები გამოვლენ სცენაზე, იტყვის რომ აქ ქალს აქვს ნამუშევარი სცენაზე. როდესაც შენი ბავშვები გამოვლენ, იტყვიან რომ ამ ქორეოგრაფს ყავს ესეთი კარგი ქალი იქნება თუ გოგო იქნება პროფესიონალი, ვიღაცა მუშაობს ისეთი, ვინც ზედმიწევით აკვირდება იმ დეტალებს, რაც შეიძლება მაგალითად მამაკაცმა
ანუ კაცმა ქორეოგრაფმა რაღაც გამოეპაროს. თვალი ისეთი რამეა, რომ ბავშვის თუნდაც რო გიყურებს და გოგოს რო უყურებს, ის კი აკვირდება, ეხა მასწავლებ ეს კაც, რაღაც მან არის რაღაც დეტალები, რომელიც უფრო უხარია რა. გოგოს რო ხედავს პედაგოგს, სხვა ის არის. გასაგებია, ფრიდონ, გარდა ისა, ცეკვის და ვასწავლოთ ადამიანურად, რატო უკვე მოსწავლეს ფრიდონ მასალები? მე ხა ვისაუბრებ არა მარტო ფრიდონი მასწავლებელი, არამედ ზოგადად ყველა მასწავლებელი, ვინც ემსახურება ქორეოგრაფიას, ხა ყველას ყავდათ პირველი პედაგოგი და ყველას მიმართ ჰქონდათ ისეთი თბილი დამოკიდებულება და ყოველთვის გახსოვდათ, ალბათ ხა დღესაც ცოცხალია, გახსოვთ როგორი სითფო მოგანიჭათ ხო რეპეტიციებზე. თუ შეიძლება იყოს სიმკაცრე და ის სიმკაცრეც იყო თქვენთვის დღეს ძალიან ესეთი დასამახსოვრებელი, ხო? მე მაგალითად ყავდა ძალიან კარგი პედაგოგი. დათონი კასხიგლაძე, აცხონოს ღმერთმა. რაც კი შეიძლებოდა მაქსიმალურად აი ვიღებდი მისგან ისეთ რჩევებს, დარიგებებს, მე არ იყო მარტო პედაგოგი, იყო არაჩვეულებრივი ადამიანი. ესეთი შემთხვევები ახლა დღეს, როდესაც ბავშვს უტარებ 1 საათიან გაკვეთილს, ხო, და შემდეგ მეორე ჯგუფსაც ასევე თითო-თითო საათში შეიძლება ყველასთან ეს სითფო ვერ ჩააქსოვო, მაგრამ აუცილებლად უნდა გამონახოს ქორეოგრაფმა რაღაცა ისეთი დამოკიდებულება, რომ ჯერ შენი სახელიც იცოდეს, შენი გვარიც იცოდეს, იცოდეს ვისთან დადის, როგორი დამოკიდებულება აქვს და დიდი პატივისცემა და მობიერება გამოხატოს ხოლმე. იმიტომ რომ ხარ ხო ხანახან ვისთან დადიოდი შულო ცეკვაზე, სახელიც არ ახსოვს, გვარიც არ ახსოვს, რამდენი წელი ცეკვავდი, ეს მარტო ჩემთან არ არის, ალბათ თქვენთანაც იგივენაა სიტუაცია. აუცილებელია ხოლმე კარგი დამოკიდებულება მშობელთანაც, ბავშვთანაც, იმიტომ რომ შენ ხარ ადამიანი, რომელმაც აუცილებლად ბავშვს მშობელზე მეტი ყურადღება უნდა მიაქციოს რა. არ არის დრო რაღაც გაუჯავდე, ის გამო უნდა გაუჯავდე, ეს ცეკვა არის სხეული, ისეთი სხეულია, რომელსაც ჭირდება დრო, რომ ეს ეხლა თუ არ გამოვა შენს ბავშვს, გამოვა რამოდენიმე წლების მერე. ეს იქნება სპორტში იგივე ანალოგიური და სხვა დარგში. ამიტომ ქორეოგრაფი, მასწავლებელი, პედაგოგი, ეს დიდი ფსიქოლოგია და აუცილებლად ბავშვის აზროვნება შეიძლება ვერ შევიდეთ ხომ, ვერ ჩავწვდეთ მის აზრს. ისეთი იმდენი ბავშვი მით უმეტეს ზოგს 50 ბავშვი ყავს ერთ გაკვეთილზე, 100 ბავშვი ყავს იმას ბავშვს, ეხა ზოგს თავში რა უტრიალებს, მაგას ვერავინ ვერ გაიგებს. ამიტომ ყველასთვის ისე უნდა ვიცოდეთ ყველა ბავშვი რას აზროვნებს, აი რა გვინდა ჩვენ და ბავშვს რა უნდა ჯერ, ეს კიდე საერთო სხვა სამყაროა და რა ვიცი, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ აღუზარდოთ ქართულად და მართალს ამოვკახა. ოდესაც ქართულ ცეკვას ცეკვავს ბავში, ის რა თქმა უნდა პატრიოტი გაიზრდება ჩვენი ქვეყნის და იქნება კარგი ადამიანი. მე ესე ვფიქრობ, რა ვიცი.